დღეს ჩვენ ვიმყოფებით თბილისის არქიტექტურულ ფორუმზე, რომლის მთავარი პარტნიორის და მხარდამჭერი არის კომპანია ზერონი, რომელიც აქტიურად უჭერს მხარს საქართველოში არქიტექტურული სფეროს განვითარებას და რა თქმა უნდა საინჟინროსაც, რომელიც ჩვენი უშუალო პროფილია. ჩვენ ვცდილობთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით, BIM ფორმატში და ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით შევქმნათ სერვისები, რომელიც არ არის მხოლოდ ქართული ბაზრისთვის რელევანტური, რომელიც გამოიყენება მსოფლიოს მასშტაბით და უზრუნველყოფს სისტემების გამართულ და სწორ პროექტირებას. დღეს ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ასევე პანელურ დისკუსიაში, რომელიც ეხებოდა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას თანამედროვე ინჟინერიაში და არქიტექტურაში. მოხარულები ვართ, რომ ვიღებთ მონაწილეობას ამ ფორუმზე და გვერდში ვუდგავართ არქიტექტურის განვითარებას საქართველოში.